Gadauskoite da uitat ce însărcină antologie bise gadaghe bas. Xades xop egburtele bise rogare bica Ronaldinho, Kaká, Iniesta, Rooney, David Beckham, Owen ide sva legendarul egburtele bise. Magram ratsarunda iqo sarve vitskeptrom sakartvelosats zalian beuri magari egburteli qavda. Ert-erti ki Milanis 4 numeri Kakhakaladze gakhlo. Sanam videozi gadavop aucilobla da like-et es video da gamoiçaret arxi chven orqvirashi avedit titkme 3000 gamomtserze rats zalian magari da dasafasebeli. Ჩვენი შემდეგი მიზანი ავიდეთ 5000-ს გამომწერზე. ეჭვი მეპარება და ამჯერა თუმცა თუ ჩავეტევით ერთ კვირაში ეს წარმოუდგენლად მაგარი იქნება. ხოლო ეს კი თქვენზეა დამოკიდებული. ყველა საფეხბურთო სალამი ეს არის Foot Vision. დავიწყოთ. Suisa obrept Kakhakaladze, რომელიც დაიბადა სამტრედიაში. Ის ბავშვობიდან ფეხბურთით იყო შეპყრობილი და სამტრედიის საფეხბურთო კლუბში შემტევის პოზიციაზე თამაშობდა. ხშირად გუნდთან ერთად ქვეყნის შიდა ტურნირებზე გადიოდა სათამაშოდ, სადაც ის თბილისის დინამოს მწვრთნელმა შენიშნა და შესთავაზა შემოუერთდეს დედაქალაქელებს. Ზუსტად თბილისის დინამოში ყალიბდებოდა ფეხბურთელის ხასიათი და ის ვითარდებოდა როგორც პროფესიონალური სპორტსმენი. Თბილისის დინამო არის მისი გამშვები პუნქტი, სადაც მან თავისი ძირითადი თვისებები ჩამოიყალიბა. Კახის ბევრ პოზიციაზე უთამაშია, როგორც ცენტრფორვარდი, ასევე ნახევარმცველიც, თუმცა მან თავი იპოვა და ჩამოყალიბდა ცენტრალურ მცველად და საყრდენ ნახევარმცველად. Ის ნიჭიერად ახშავდა მეტოქეთა შეტევებს, სანდო დაზღვევდა პარტნიორებს და თავის მოვალეობას იდეალურად ასრულებდა და 94 წელს ის უკვე დინამოს მუდმივი ძირითადი ფეხბურთელი გახდა, სადაც მან 4 სეზონი ჩაატარა და 4-ვეში გამარჯვება მოიპოვა. Შემდეგ კი კიევის დინამოს მწვრთნელმა ლობონოვსკიმ შენიშნა მისი ნიჭი და ახალგაზრდა ქართველი მიემართა უკრაინის ლიგაში. 1998 წელს ის უკვე კიევის დინამოს ფეხბურთელი იყო. თავიდან მას ადაპტაცია გაუჭირდა და ვერ თამაშობდა ისე სანდოდ და კარგად როგორც ჩვევია და ის დუბლებში გაუშვეს. Ხოლო რამოდენიმე თვეში მან თავი ხელში აიყვანა და ფორმაში დაბრუნდა და ის კვლავ დააბრუნეს მთავარ გუნდში. 4 სეზონში კახიმ გუნდთან ერთად 3-ჯერ მოახერხა უკრაინის ჩემპიონატში გამარჯვების მოპოვება და ასევე 3-ჯერ ნაციონალურ თასზე. 99 წელს კახი კალაძე კიევის დინამოსთან ერთად ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში გავიდა, რაც წარმოუდგენელი იყო ქართველი ფეხბურთელისთვის. 2001 წელს კალაძე მილანში გადაიყვანეს, როსონერის ქართველის შეძენა 16 მილიონი ევრო დაუჭდა. Კახი რამოდენიმე სეზონი უბრალოდ ძირითადის კარგი ფეხბურთელი იყო, დროდადრო კი ყალიბდებოდა მილანის ცოცხალ სიმბოლოდ. 21 მაის 2001 წელს კახის თავს უდიდესი და სამწუხარო ტრაგედია გადახდა. თბილისში მისი უმცროსი ძმა ლევან კალაძე გაიტაცეს, რამოდენიმე დღეში კი გამტაცებლებმა კალაძეს ოჯახს გამოსასყიდის თხოვეს. დაჭერის მცდელობები უშედეგო დასრულდა და უკვე ივლისში კახი კალაძემ ძმა დაკარგა. გამტაცებლებმა ის უმოწყალოდ მოკლეს, ხოლო ამ ყველაფერმა კი ძალიან ცუდად იმოქმედა ფეხბურთელზე და ის კარიერის დასრულებაზეც კი ფიქრობდა. დრო ყველაფერს კურნავს და ამ შემთხვევაშიც გამართულდა. დროდადრო კახა გონს მოვიდა და სეზონ 2002-2003-ში მათ სკუდეტო და ჩემპიონთა ლიგა მოიგეს. კახა კი გახდა პირველი ქართველი, რომელმაც ჩემპიონთა ლიგა მოიგო. შემდეგ სეზონში მას ბევრად ნაკლები თამაში ჰქონდა და ბევრი ჭორი დადიოდა, რომ დროა უკვე სხვა კლუბი იპოვოს და მაგ დროს ყველაზე ახლოს იყო ლონდონის ჩელსიში გადასასვლელად. თუმცა ტრანსფერი არ გამოვიდა და ის მილანის ძირითადში დაბრუნდა და იტალიის ჩემპიონი გახდა. კვლავ ჩემპიონთა ლიგის ფინალი და ამჯერად ლივერპულთან, რომელშიც მილანმა მარცხი განიცადა. სამაგიეროდ 2006-2007 წლის სეზონში ქართველმა 26 შეხვედრა ჩაატარა, მილანი კვლავ ჩემპიონთა ლიგის ფინალში გავიდა ისევ ლივერპულთან, ხოლო ამჯერად მათ გაიმარჯვა. შემდგომ მოკლე დრო კახამ ჯენოაში გაატარა და კარიერას დაასრულა. საქართველოს ნაკრებში კახის 83 მატჩი აქვს ჩატარებული და ერთი გატანილი ბურთი. 33 წლის ასაკში კახიმ კარიერა დაასრულა და ჩემი აზრით ძმის ისტორია მიმოქმედა იმაზე, რომ ის დღესდღეობით მთავრობის წევრია. კერძოდ კი თბილისის მერი. შეიძლება მართლაც უნდა და გულწრფელად ცდილობს რაღაცების გამოსწორებას, მინდა ამის მჯეროდეს. უბრალოდ ისეთი შეგრძნება მჩება, რომ ცუდ გარემოში მოხვდა და არასწორ ხალხთან. საფეხბურთო არხზე პოლიტიკური შეფასების გაცემას არ ვაპირებ, მაგრამ თქვენ არ გიგრძალავთ ასე, რომ დაწერეთ, რას ფიქრობთ კახის როგორც საფეხბურთო, ასევე პოლიტიკოსის კარიერაზე. იმედი არ დაგავიწყდათ არხის გამოწერა და ვიდეოზე ლაიქის დაჭერა, ავიყვანოთ ეს არხი 5000 გამომწერზე. ამიტომ ლეწეთ subscribe-ის წითელ ღილაკს და გაიაქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა იყოთ საქმის ყურში. წინ ბევრი სიახლეები გელოდებათ.